ხარმა თქვა ხელა კაცისა, მორიდებია გამხელას. სათქმელი დაუმალნია, ტბასა მისულა სათქმელად. მიუღვანია ხარები, ხატვა უთქვია სახელად. დაღლილსა ჩასძინებია, არქვა მიხუჯვა გახელა. ცოდნია მთისა სახელი, ცოდნია მადლი მიწისა. ხარები უღელს ყოფილა, მარხილს აქვა ირიყისა. მოხუცმა ჩრეკა დავიწყე, ვერჩი ძალასა მუხლისა. მანამ ხარია უღელსა, მილულა მინდა თვალისა. თურმე მოხუცსა უხილავს მთასა მისულა წმინდანი. ვერ იჯერებდა სიზმარსა წმინდანის ღირსი ვინ არი. თურმე ნათქვამი ახსოვდა, მიხვდა აზრი და მიზანი. პილატეს ხატვას დომია, დღემდე პილატე იქ არი. ღვთისმშობელს უბრძანებია, ვიცი მოსულ ხარ კაციო. ვიცი დახატავ პილატეს, ტბასა იქნება თასიო. პილატე ხელსა დაიბანს, ცოდვა დარჩება წყალშიო. გონია ხალხმა გაწირა, დაიდო ცოდვის ფასიო. ვიცი იუდა გონია, აწამეს მისი ბრალია. 30 ვერცხლად გაყიდა, არა ჰქონია თვალია. კონსული ბრძენი გონია, კაიაფა უსის მხტალია. პილატეს ხელი არია, პაპანი წყალი ტალია. კაცმა იცოდა ამბავი, იცოდა ხალხი ხარბია. ყრმათა ჯოკია ფარისა, ორმოსვულიან დარბიან. მესია ვერ დაიჯერა, თქვა დაისაჯოს კარგია. პილატეს თასი გაივსო, ხალხმა ბარაბა არჩია. რომის ხელია პილატე, კონსული რომის კაცია. იცოდა რომი ითხოვდა, იცოდა მიხვა ხალხია. იუდეველთა მოძღვარი, მაცხოვრის მკვლელად აქცია. 30 ვერცხლად გაყიდა, იუდა დარჩა ხარბია. იცოდე მისი ხელია, რომის სახელი დაისმა. ნაბადი წყალი დატოვა, ბრძოლის ველიდან გაიქცა. იცოდა ხალხი იტყოდა, ვითომ ის ხალხი დაიცვა. რომის სახელით დასაჯა, მოწყალეს გაბა ჩაიცვა. მინდა დახატო პილატე, ქვამსა იწვოდეს ურჩხული. დუღარი წყალსა ითხოვდეს, გარეთ იწევდეს გართხმული. ცეცხლის ენები დახატე, ხახასა ქონდეს ჩათქმული. ძველი საგესლი დიოდეს, კისრამდე ბილკსა შთათქმული. დაუხატია პილატე, ცოდვისა დიდი სადგური. ზამთარსა ქვაბი ივსება, სიცხის ქარაგმა ზაფხული. 1000 წელი ყოფილა ქაბილას ტბასა ჩაფლული.